მიუხედავად როდესაც სადღაც მივდივარ, მირჩევია რომ მივიდე ადრე და მე ველოდო, ვიდრე მე მელოდონ, იმიტომ რომ ძალიან გადმოცდით და ნერვიულობ, როდესაც მელოდებიან. აი, არ ვიცი, რაღაც ის რაღაცნაირად მაქვს გასმაგებული პასუხისმგებლობის შეგრძნება და სანდრო პირიქით, ანუ როდესაც ეუბნები, რომ აი პირველზე უნდა მოხვიდე, გადის პირველზე სახლიდან. ერთხელ გოჩა კაპანაძეს გავდა სპექტაკლს და გოჩას დავურეკე და ვუთხე, რომ გოჩა მეთქი რეპეტიცია პირველზე იქნება პირველზე, მეთქი სანდროს ვუთხე, რომ 12-ზე მოვიდეს თქო და მაშინ არ ვიცი რაღაცა დაემართა და მიდიოდა და ერთი საათით ადრე ელოდებოდა და ვერ ხვდებოდა რაში იყო საქმე სანამ არ ვუთხარი. ხო და აი დღეს ვუთხარი, რომ ჟურნალის პრეზენტაცია არის პირველ საათზე თქო, 1:50 მოვედით. გავარ, მე მოვედი დროზე. ახლა ნახავს და გადაირევა, თვითონ მოპედით არის წამოსული. ხო და არა უშავს. გადავიღე ჩასვლისას. ჩასვლისას. აუცილებლად გადავიღოთ. ვაუ! იუჰუ! მერე რა დაგეხვა ხო ბოლო? კიო. გაჩვენე. მართო რამ ხელა სტატიაა და რამდენი ფოტოა? თავიდან გადავიღოთ.